ჯეიმს ბონდი ძალიან ესე ყავს ორი პროტოტიპი. ერთი დუშკო პოპოვი, სერბი წარმოშობის, რომელიც ვითომ მუშაობდა გერმანელების, მაგრამ სინამდვილეში მუშაობდა ინგლისელებზე, გერმანელების წინააღმდეგ, ძალიან სერიოზული ტიპი. მისი მეტსახელი იყო Tricycle. ხო იცი tricycle რაც არის, ეს სამთვლიანი მოტოციკლეტი, ხო, რატომ? სერბი, ინგლისი, გერმანია, სამი რა, სამი იდენტობა აქვს, ესე ვთქვათ. მეორე პროტოტიპი არის სიდნეი რაილი. სინამდვილეში როზენბლუმი იყო გვარად, ოდესაში დაბადებული ებრაელი, რომელიც ეზიზღებოდა ბოლშევიკები და მუშაობდა მერე მი-6, ანუ ბრიტანეთის დაზვერვაზე. აი ეს მეორე პროტოტიპი ჯეიმს ბონდის თუ გამოიცი რომ სადაა დასაფლავებული? კგბ-ს ეზოში. მოკლეს. ხო. რუსებმა მოკლეს და დაასაფლავეს იქვე ეზოში. აბა 20-იან წლებში, ამავე წელი ზუსტად. 20-იან წლებში? 20-იან წლებში შემოიტყუეს გარედან. თავის საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე შემოიტყუა ჩეკამ, მაშინ ჩეკა იყო თუ მაშინ ჩეკა ერქვა. დაკითხეს და მერე ტყვია კეფაში და მერე დაასაფლავეს იქვე ეზოში. ხო. ასე რომ მანდ უფრო პოპოვი ჯობია იყო პროტოტიპი, იმიტომ რომ გაცილებით წარმატებული იყო.